მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩძევარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. ახალციხის თემის ბიუჯეტი დაახლოებით არჩევნებამდე 3 თვით ადრე 5 მილიონი ლარით გაიზარდა. საიდან აკუმულირდა ეს თანხა თემის ბიუჯეტში და რას მოხმარდება მისი დიდი ნაწილი? დღეს ჩვენ ახალციხის თემის გაზრდილი ბიუჯეტის და ასევე ახალციხის თემის საკრებულოში მოულოდნელად ჩატარებული ხდომების შესახებ ვისაუბრებთ. მე წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს. დღეს ჩვენთან ერთად სტუდიაში არიან ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე გურამ მელიქიძე და ასევე ახალციხის საკრებულოს დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან მაკა სუდაძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და მზადხართ ჩვენს შეკითხვებს უპასუხოთ. ბატონო გურამ, დაახლოებით 3 მილიონი ლარი, ასე ვთქვათ, თუ არ ვცდებით, სოფელ ზიკილიას ამდებარე ქვესადგურიდან შემოვიდა ქონების გადასახადის სახით და დაახლოებით 100,000 ლარი მუნიციპალური განვითარების ფონდიდან გადმოირიცხა, მაგრამ მაინც ჩნდება კითხვა, საიდან აკუმულირდა ეს თანხა ასე ერთიანად სწორედ ამ დროს ახალციხის თემის ბიუჯეტში? მოგესალმებით, მადლობა მინდა მოახსენოთ მოწვევისათვის. Ცოტა პატარა ექსკურსს გავაკეთებ, იმიტომ რომ ცოტა უზუსტობები არის ამ თანხამ დაკავშირებით. მე ყველაფერს კი საარჩევნო წელია, მაგრამ მე ამ გაზრდილ ბიუჯეტს არჩევნებს არ ვკავშირებ და არაფერ შუაში არ არის ეს საკითხი. ჯერ კიდევ დაისვა ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლიდან, სულ უნდა ჩემი თვითონ უკვე სამსახურში მოსვლის შემდეგ დაისვა, როდესაც გადავხედეთ ჩვენი მუნიციპალიტეტის შემოსავლეთ, ისე თქვა რომ გაიყო მუნიციპალიტეტი, ქალაქი და თემი. აქედან გაყოფის შემდეგ ჩვენი ბიუჯეტის საგრძნობლად შემცირდა, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენი შემოსავლები ცით რომ ადგილობრივების გადასახადია, რომელიც 100% შემოდის და რაღაც ჩვენი გათანაბრებითი ტრანსფერია და სწორედ პირველი დღიდან დავიწყეთ თემში არსებული სხვადასხვა ტიპის საწარმოების, სხვადასხვა ტიპის ქონების აღრიცხვა, რომელიც საერთოდ არ იყო და ამ აღრიცხვის შემდეგ ვიცოდით უკვე რა გარკვეული შემოსავლები შეიძლება მივიღოთ. მაგრამ წინა წლებში ეს ძველი კანონმდებლობით, რომელიც ჩვენ მემკვიდრეობით ერგო ჩვენ ხელისუფლებასაც, ამ შემთხვევაში მუშაობდა ასეთი კანონი შემოსავლების სამსახურში საგადასახადო კუთხით, როდესაც სალდირებული ზედმეტობის შემთხვევაში შეეძლო მეწარმეს არ გადაეხადა ქონების გადასახადი და სხვა ძირითადში ეს სალდირებული ზედმეტობა დამატებითი რეგულების გადასახადში იმოდიოდა. ეს კანონს არ ერღვევდა, უბრალოდ მას შეეძლო არ გადაეხადა. ჩვენ რა თქმა უნდა მთელი წლის განმავლობაში გაცვლით ჰქონდა ჩვენ ამ კომპანიებთან ამ მოლაპარაკებები, მათ მიერ თუ როგორ შეიძლებოდა ამ ჩვენთვის გარკვეულწილად მიეღოთ ეს გადმოერიცხათ ჩვენთვის კუთვნილი თანხა. ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა მთავრობის ხდომაზე ვაყენებდით ამ საკითხს, განსაკუთრებით ეს გაყოფილი მუნიციპალიტეტები, რომელსაც თემები და ქალაქი, იმიტომ რომ ყველა იცით, რომ ძირითადი საწარმოები და ძირითადი შემოსავლების წყარო ქალაქს დარჩა და თემის შედარებით უფრო მცირე შემოსავლიანები გახდა. და ამიტომ ჩვენთვის ეს კიდევ თუნდაც ქონების გადასახადის თვალსაზრისით ძირითადად არის ჩვენი შემოსავლის ძირითადი წყარო საგადასახადო დაბეგვრის კუთხით არის ქონების გადასახადი და ამიტომ ჩვენ ძალიან მკაცრად შეიძლება ითქვას აღვრიცხოთ თუ რამე კი ქონდა აბსოლუტურად თელჩები სამსახური ამ თვეების განმავლობაში მუშაობდნენ და მიახლოებით ჩვენ უკვე ვიცოდით რა შეიძლებოდა ჩვენ მიგვეღო, მაგრამ ამას საჭირო იყო ნება, რომ შეცვლილიყო, ან ცვლილება განხორციელებულიყო. ცვლილება განხორციელებულიყო კანონში, იმიტომ რომ თქვით, რომ მანამდე ის კანონს არ არღვევდა. არ არღვევდა აბსოლუტურად. ფიანზა სწორედაც აი ჩვენი მუნიციპალიტეტებისა და იმას კიდევ რომ დაიწყო ჩვენ ახალციხის დეცენტრალიზაციის პროცესი, გარკვეულწილად ეს შედარებით შეიძლება ითქვას უკვე საშემოსავლოს შეეხო, თუ თქვენ ხართ აქ მოსკოვში მინდა მოსახლეობას ვაცნობო, საშემოსავლოს 6 სხვადასხვა ტიპის გადასახადიც აბსოლუტურად 100% შემოდის უკვე მუნიციპალურ ბიუჯეტში და ამასთან ერთად მიღებული იქნა გადაწყვეტილება ნოემბერში მომზადდა ცვლილება ფინანსთა მინისტრის დანება, რომლის მიხედვითაც შეიქმნა ერთიანი სახაზინო კოდი. იცით თქვენ რომ სხვადასხვა სახაზინო კოდები არსებობდა და სახაზინო კოდებით ხორციელდებოდა გადარიცხვები. ერთიანი სახაზინო კოდით დაფიქსირდა, ეს არის 10,000, რომლის მიხედვითაც ყველა გადასახადები ირიცხებოდა ამ კოდზე და შემდეგში უკვე საავადოებისა და გადასახადების დროის მოსვლის შემდეგ იგი ავტომატურად
regimში, უკვე რომელსაც მოუწევდა, რომელ გადასახადსაც მოუწევდა, უკვე შეეძლო მას სადაც ქონდა ზედმეტი თანხა კომპანიას, იქიდან გადმოიტანს ავტომატურად და იმ გადასახადს დაუსვავდა, რომელსაც ეკუთვნოდა თქვათ ამ იმ მომენტისათვის გადახდა. Სწორედაც ეს პირველ ეტაპზე იყო, როდესაც ეს ივნისში უნდა შესულიყო ძალაში, შემდეგში მოხდა ცვლილება და 2016 წლის 1 იანვრიდან შევიდა გარკვეულწილად ეს ისა, ამას საკმაოდ დიდი დაძაბული მუშაობა უნდოდა, იმიტომ რომ გაყოფილი მუნიციპალიტეტების გაღრიცხვა, რომ დეკლარაციებში უამრავი ცვლილება იყო, საჭირო პროგრამებში იყო შესატანი. Ამ გარკვეულწილად საკმაოდ დიდ დროს წაიღო, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ 15 ივნისს, როდესაც უკვე ძირითადად ეს სავადო არის ქონების გადასახადისა, რომელიც ითვალისწინებს ქონების ღირებულების და დაფიქსირებული გადასახადის 100% საავანსო გადახდოთ, სწორედ 15 ივნისიდან გავაჩნდა უკვე ჩვენთან ქონების გადასახადების დაიწყო. დაიწყო მხოლოდ ჯერ იმ ორგანიზმ კომპანიებისგან შემოვიდა, რომელსაც ჰქონდათ ზედმეტობები და ჩაიხსნა, ესა და წამოვიდა და წამოვიდა სწორედაც ძირითადად ჩვენი გადამხდელები, რა თქმა უნდა, ეს არის შეგვესა ენერგოტრანსი, რომელსაც გააჩნია ქვესადგური არალოსის მიმდებარე მთის ტერიტორიაზე, ასევე ძალიან საინტერესო პროექტი მტკვარხეზი, რომელიც ქვემოთ საღვინის გვერდზე შენდება, მასაც საკმაოდ სოლიდური კონება აქვს და მისგანაც წამოვიდა და რა თქმა უნდა გვაქვს ეგ აკროფუდი არის, რომელიც საკლაუს მუშაობს. Რა ფუნქციონირებს? Რა ნაწილი ფუნქციონირებს და ასეთ ნაკვეთ კომპანიებმა დაიწყეს უკვე სწორედაც აი ამ კანონმა, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ამ ხელა წვალებამ შედეგი გამოიღო და ეს არაფერშუაში არ არის. 15 ივნისის შემდეგ გამოჩნდა ეს თანხები და ჩვენს ბიუჯეტში რაღაც ჩვენ ვიცოდით მიახლოებით, ანუ ჩვენ ეს კონფიდენციალურია ეს გადასახადები, აქედან გამომდინარე ჩვენ არ ვიცოდით ზუსტად რა თანხები შემოგვიდოდა, მიახლოებით ვიცოდით ეს რა იქნებოდა, მაგრამ ზუსტად იქ შემდეგ უკვე გადაანგარიშების დროსაც ხოცოთ ქონებას თავისი ცვეთა აქვს და რაღაც შემცირებული თანხები წამოვიდოს, შეიძლება დაემატოს ქონება და გაზრდილი თანხები და ამიტომაც მოხდა ამისი შემოსვლა და დაზუსტება ამ პერიოდის. გასაგებია, ანუ მოკლედ 3 მილიონი ლარი არის სწორედ ქვესადგურიდან დაახლოებით, უხეშად რომ ვთქვათ. უხეშად 3 მილიონი მეტია ეს თანხები, მე არ მინდა ხა ამიტომ თანხები ვთქვათ, რომელი კომპანია და რა შემოვიდა ეს არ იქნება. მაგრამ დიდი ნაწილი მოდის სწორედ ქვესადგურზე. ჩვენ ნუ ვიტყვით, რომ ყველა კომპანიიდან ყველამ გადაიხადა. ქვესადგური იქნება მთვარე, გესი იქნება თუ რა, ყველამ გადაიხადა. ვიდრე მაკასთან გადავიდოდეთ, შეკითხვით, ბოლო კიდევ ერთი საკითხი მინდა, რომ გარკვეულწილად დავაზუსტოთ. მუნიციპალური განვითარების ფონდიდან, ანუ რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან. რეგიონული განვითარების ფონდიდან, იცით თქვენ, რეგიონული განვითარების ფონდი აფინანსებს მუნიციპალიტეტებს, რომლებიც ცენტრალიზებულად თქვათ ირიცხება ბიუჯეტიდან მოდის ეს თანხები. ამ თანხებს ჩვენ ჰქონდათ რამდენიმე პროექტი რეგიონალური განვითარების ფონდიდან, როდესაც ჩატარდა ტენდერი გარკვეული ეკონომიების დარჩა ამ ტენდერებიდან და ქესია, იმიტომ რომ ეს ბიუჯეტი, ეს თანხა ჩვენთან ჯერ არ ჩანს, სანამ სამუშაოები არ შესრულება, შემდეგში უკვე ჩნდება ჩვენ ბიუჯეტში, აქედან გამომდინარე, როდესაც ეს ეკონომიები მოხდა, ჩაიხსნა ეს ეკონომიები ტენდერის შედეგად მიღებული ეკონომიების შემდეგ, მაგრამ ჩვენ ჩვენი გამგებლისა და გამგებლის ინიციატივებით უკვე რეგიონალური განვითარების ფონდში ჩვენ მივახწიეთ იმ მოლაპარაკებას, რომ ჩახსნილი ამ უკვე ამ ეკონომიების ხარჯზე და კიდევ დაგვიმატეს თანხა, წარმატებულად მოახერხეთ ამ პროექტების დაწყება თუულად და ვადაშეთ ნორმალურად მიდის, ამიტომ ერთი დამატებითი თანხა კიდევ გამოგვიყოს ამ ეკონომიების გარდა, 257 000 ლარი კიდევ დამატებით მოგვცა ახალი პროექტის განსახორციელებლად. ბადლობა, ქალბატონმა ბადლობა გურამმა ახსნა, რომ ეს ქონების გადასახადები რატომ აისახა ახლა ბიუჯეტში და რატომ წამოვიდა იგივე აღნიშნული ფონდიდან ეს გარკვეული თანხა ბიუჯეტში. მან ასევე განაცხადა, როდესაც გადაცემა დავიწყოთ, რომ არ შეიძლება ეს ცეცხლილებები ბიუჯეტში დაუკავშირდეს არჩევნებს, მართალია საარჩევნო წელია, მაგრამ არ შეიძლება ეს ისედაც ასე იქნებოდა. თქვენი პოზიცია მაინტერესებს, თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ეს გარკვეულწილად არის სწორედ არჩევნებთან ბმაში, იმიტომ რომ ზოგადად ტენდენცია არის ხოლმე ასეთი და კვლევები აჩვენებს ამას, ეს არის ჩემი პირადი მოსაზრება, რომ როგორც წესი ადგილობრივი თვითმართველობის ბიუჯეტები იზრდება არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე. Ну, это, конечно, 5 миллионов.
Chiar acum tu milioane de măgari. Ce bătăie tăsind găsesc. Când tu ora sorunul zăci de metia tăsii, gând măgarit că regionalul nu este gândit are răspundema zede așa. Gaut valisine. Mim din areuza, deci 90% de metișe sulle bagoac, amitom regiunul gândul fondba, îmi economizat, mă uitxovet, cven mă uitxovet, dama te vedi care scurtis gazastă n-a cășuit guinalo, cămu uitet volum de da, calax nu şe mă uitet da, ertianiu că jachu nu găcete da, stolet ai am istuiz mă uitxovet, este anca miz nu brivat mă uitxovet da, roșe că desu, cargat mușau de tăcidan gaum din are, mă uitam mă tăsese anca mă uitxovet, dar pe șuva şe are absolut urat, arce nu tân a cășuit. Da, cam de la toa şe ilevo da, rogor suici bat, nu gulam, Rutis proiecte, dacă de ramdeni mi proiecte, e pogarda mavali proiecte, da, sami ce le-s garba loba și unda ganhurci ele buli oda, tu e narsa dar ghid cu antarcet cu doma zerom, e scrutis proiecte, e pomarto, ce e cioi ahani, cioi tidan, scrutis am de da, ar și uște de boda, halțihes, asetirami, ar sa dar cumula da, mi spui, n-am atebit în anhebi, da, ce de boda, mo sa zie blat. Ho, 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 Saubari, sopel, scrutidan, ahalci, hestan, da, macau, și rebelzis, monacul, da, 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 Ige că mi-a bădat, mi-a povestit cu șeguzile, tamo, i-a bădat, mi-a scenograma, mi-a dat cu atrum, v-am bădat, povestit cu Raumel, ra, colegi, s-a putuze, ige că mi-a bi ugeti. Da, și s-a bavisat, tu, Estan Hevi, are cogatualist, ne bun, gamo, dis, regional, organizare, bi sponsor, Estan Harmoit, sa ehla, trei, trei, tu, mă rog, ce am găsit, vei da un pic. Mai ți-am torbit, rogor, am găsit, vei da un pic, ce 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 am găsit, Așa, rudisat, sacutari, dacă te duci să șoli, dacă și ghidele iar, și economie, birome, să te cuți nu da și da, și intenderi să nazi, nu se da, e spuli rociun, când dau brunot, colo avem să vedem la herhep, ce mă cargo, și ghidele te gândesc, da, am oțumut, e zare, soldați, municipalitate, sorod, dacă e gândit, dacă argat, dacă te buli proiecte, birom, șef zelit, e stanhe, birome, să ciun, mai s-o apire, bita, mi-a dat sulebă, scoag zepsul, băga da, uite, între stanhe, da, mă te gândesc, mi-a dat sulebă, da, simis, cam verga da, ochtelu, argat mușo, obsrat, undați, cam greba, undați, cam greblis, nu. Tunați cam gebeli, este cu inimă oaleoba, am istuit mă sa hleba, sa cutare și mă sa hleba, da, fel pas gheftia, am batonă gura. Masă, ce mi pretenzie, o el tu si o gaur, o el oba și cifre, mi s-a haruc și ce în romes, o el tu si tot nu da mei, ara var, val de buli, mi de economica, hoda, resur, mi de rogor, rachet de vami, tom me, ce în sacrebulă și cu deputate, mi romle, mi țarian, masa, o lebele, bi, zogi, are în troli, zogi, amitom, ce în o el tu si, mi tot de tron, gar, o el, gaș, lili, Când m-ar trebui ca câte bulgo. Mereu, mina idan, economist, iar ce au promet, mesmista, v-am bobda, și mi-i zile amaze, dar v-am tricerom, cuen, esi cu gardamovali proiecte, bi gardamovali proiecte, o sadzelis proiecte, gardamovali o scaltbilis proiecte, dar și asta bami sa test, han hebi, sami celist in vicodit, rombi uge, cirde, da, și asta bami sa test, araris, ragața, ragața, scaluba, tuizgan, esaris, da, gegmili, bi uge, romelic, da, gegmili, conda, da, romelic, si se sună ce am o suliko. La ce heba, e clam, cornebis, gada sa hați, scuent, Roboria ta se texune cele spiruele ianuarie, șeițuala, sa gamovi da brzaneba, da, ce ar fi ce odit rogar cu eulit anhebi, și gvedzelo șemovido da biugeci, și sa bami sad gar cu eulit anhebi ro biugeci, șemovido da, mi se saheb, și ilevo da culeba ce agueta rebina, da, prognozi gagoi că te bina ra, șemovido da, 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 N-am duile de aici, dar e bun și să vom să tu vii, sorit, mi-a hlovit, sorit, da, se uțpat, da, operativul, da, după proiecte, vii, da, de bulie, cam za de bulie, da, cam orice bulie, da, colegul, da, gaoke, da, ce, colegul, ce conat, ce-a dat, e bun. Vii, sorit, mi-a hlovit, da, tanka, vii, da, imi tom va pe lângă, ce, are, e, schodomaze, ca da, tom, ma ca, e, ca, uite, cam de bine, am de bine, da, na, rovelu, de bine, ce, în carcă, uite, ma sta, uam, rog, proiecte, vii, gaoke, ce-a dat, e bun, da, va, te, tam, da, tam, da, mi-a și stat, un nebuliu, aroes, bolot, cipri, arista, roa, octombrie, ide, ce-am, va, tam, da, ide,
Centralul bugetii din Chwentan, angas artsvelu de vid, artsvelu, Chwent, adgilobri bugetii, dar chide u promete, meu, brunt, hazimina, gauzoaro, es organizație vidan, sam suharot, artski, codne, neginatorieta, sati, antertmeci, turmeci, mat, șeizile buduri, adgilobri, și musaule bi conodat, am atui organizație, sam suharot, imetom rom, stovedat im lebidan, gaundineha. Mea martalia, magat rom, Chwent, să jurăm o chelă bivart, că nu știu lebu să ușe, ușe puls chelpas să vegeptă, am îndată luis mire buli chelpas, este ori datsrom, își avem ușa ori municipal de ubrăut ce mi-a ori magali, timp eu când ori atas ecuțiilis ahalte chez gaertiane bulet bugeti cu ecuți milion, da echla găcopil roșe cei bare, că nu tot chmetes, șuți milion ori atas e cu că nu bugeti da. Echela, tot 15 milioane ora societăți. Și pe aia ce 5 milioane daimata masă. Borjomis bugetze gaustare, tutkis miuakhlovdit, es uke sakutari shemzavlet. Chven oponentebi gvakritikebden sharshanats da sharshan tsinas, rodisats iqo rom თქვენ ჯარიმებზე ხართ ორიენტირებული, ჯარიმებზე ახალოსაც 100%-ით ხონდა შესაძლებლობა ჯარიმებზე. საგადასახადო კუთხით მოახერხეთ. ამის მისა, ნუ მესმის რომ მადლობა არა, მაგრამ ნუ აი ამ გასაგებია. დიახ, თუ შეიძლება ვიდრე საკრებულოს ხდომებზე გადავიდოდეთ, კიდევ მოკლედ თუ შეიძლება კი ბატონო გურამ. Ეს არ არის ეს ქონების გადასახადი ღვთისწყალობა და ჩვენ 2010-ში და 2012-ში როცა იწყებოდა ეს დიდი პროექტები, თუნდაც აგროფუდის, თუნდაც მტყრის ჰესის, თუნდაც სიკილიაში ქვესადგურის მშენებლობა. ქვესადგურის მშენებლობის სტრატეგიულად სწორად გათვლილი გეგმა იყო ისევე როგორც რაბათი და ვიცოდით რომ ადრე თუ გვიან აი ეს მუნიციპალიტეტს მიცემდა ქონების გადასახადს. ეს ერთი. და შეიძლება მეორე ფოქნოდა ეს სტრატეგიული იყო საერთოდ აზრზე არ იყო მუნიციპალიტეტი. Lamazia, se usa la mesaj al muhei, ca să le bodi. Sogada, ce am să hore și cu ala mușa. Da, cu ala jurnaliste, magazin, cu ala dame, zgonia, vin să ariți, zrar tulia, cu ala zgonia, raca, ia, televizia și aria, nu-i masiga, bine, am masiga, bine, dar am din șuruma, dar am din țuale, ba, am sunt marmova, dar da, e cam. Am tema zis asta, oprot, că pierde pentru mogiți, uite, am plătit, dar atunci, dacă ai concursul, bis tema. Არჩევნების შემდეგ დღემდე ისეა რო იტყვიან გაწელილი რომ მართლა ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ჩნდება, მაგრამ ეს კიდე სხვა თემა. Მე მაინტერესებს ეს გაზრდილი ბიუჯეტი, ისევ ჩვენი გადაცემის თემას რომ დავუბრუნდეთ ბატონო გურამ, რას მოხმარდება, იმიტომ რომ როგორც ითქვა საკრებულოს ხდომაზე 97% დაახლოებით ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით წამოიჭება. Უფრო კონკრეტულად გვითხრა და თუ შეიძლება ცოტა კონკრეტულად რა ძირითადად რას მოხმარდება. Არასაცხოვრებელი შენობები, განსაკუთრებით ეს მეხება სოფლებში. მოსაწესრიგებელი არის უამრავი წყალგაყვანილობები. Მეორე შახტის დასახლებაში ეს საწყალები, რომელსაც უკვე არც დიდი შემოსავლები არ აქვს და გადახურებით ჩვენ რომ დავიწყეთ და დავასრულებთ ამას.
betonizis gza, romelic mi-a rușat asta, le-a nacuhez, toeri romelic sic, scoada scoada sa mșenul companiei, bisa da. Mim dinare proiect eps daimat, eba da ușat tu, apia de cada ghe curat, da ușat tu, apia de cada ghe curat, da ușat tu, apia de cada ghe Da, kide vahal gzeps, kide damatebit, shevitzen tam proiektebs, da, kide damatebit. Moistreba, Anda ერთი რაღაცა მინდა შესაძლებელი სამუშაოზე ბატონო ზურამ ისა გურა მე ვნახე სურათები როდესაც მეორე შახტაში გადახურეთ სახურავები არ გეშინოდათ რომ ეს კე რომელიმე კედელი ჩამოინგრეოდა საცოდავ დღეში იყო იქნება ჯერ გამაგრებით სამუშაოები და გეწყოთ და მე გადაგეკეთე კედლები გამაგრებინათ და მე გადაგეხურათ მე მესმის რომ წყალი ჩამოდიოდა ეს სასტრაფო იყო მაგრამ ხო შეიძლება და პარალელურ რეჟიმში ეს გაკეთებულიყო კი ბატონო შეგვიძლია მოვიღოთ სურათები სადაც მე ხანდახან რომელი მე სახლი რომელიც გადაიხურა ვთვლი რომ არ უნდა გადახურულიყო საერთოდ უნდა დაგრეულიყო და ეს გონია რომ ეს იყო პროექტი იყო დაგეგმილი რაც გააკეთა და დაანგრია ხა ზაბულოდ მარ დაგენგრიათ მაშინ სანამ რაღაც ბატონო დავანგრეებს დავაშენდებით 9 წელიწადის განმავლობაში არც ერთი სახლი მეორე შახტელები ეს არ იყო გუშინდელი ტკივილი მათი და არ იყო თქვენ ალბათ დაანგრეებია წლებია ვალე კალალი ვალე რომელსაც თქვენი ახალ ციხე Zăzăzăz, ახალი სახურავი შემოვიდა, ვალეში ერთი შენობა, საბავშვო ბაღიც კი არ გადახურეს, ქალაქ ვალეში საბავშვო ბაღი, რომელსაც ისევ ასბესტისა და იმის იმაზე იყო. Აი მე არ ვიცი სხვანაირად დამოკიდებულება, ხა ცოტა არ მინდა რომ მე სხვანაირად ვახედო. Მე ვამბობ უბრალოდ რომ მე არ ვამბობ რომ არ უნდა გადახურულიყო, მე უბრალოდ ვამბობ თანდები სამშოები უნდა ჩატარებულიყო იქ, იმიტომ რომ ბევრი სახლი შეიძლება ჩამოვიდეს. ძალიან ადვილია, როდესაც სარაბინ არაფერს არ აკეთებს. როდესაც აკეთებ ყოველთვის ახლა მე გეუბნებით ელემენტარულს რომ საბავშვო ბაღი ქალაქ ვალისა რომ შეიძლებოდა მდგომარეობაში და მაგის სახურავი არ გადახდილიყო როდესაც მთელი ახალციხეს სახურავი გადახდა. ახალი საშენებას ვაპირებდით ბატონო გურა. კი ბატონო თუ შეიძლება ჩვენი გადაშენება და ბატონო ჯერ აშენებული თქვენი არაფერი არ მიახავს ცოტა მნიშვნელობა. ძალიან ცოტა მნიშვნელობა. ძალიან სამწუხაროა თუ ვერდა მე იძულებული ვიქნები პრეზენტაციაზე მიიყვანოთ და გაჩვენოთ რა გავაკეთოთ. წლის ბოლოს საავადმყოფოში ხდებით შეიძლება ისევ ამ ფორმატში და ვისაუბროთ გამგეობის მიერ ხორციელებულ პროექტებზე მე მინდა გკითხოთ ბოლო დროს თქვენი პროტესტის შესახებ თქვენ და თქვენი თანაპარტიელები საკრებულოში ხშირად აპროტესტებთ იმას რომ საკრებულოზე შემოდის ფაქტობრივად ისეთი საკითხები რომლის შესახებაც საქმის კურსში საერთოდ არ ხართ მაგრამ თუ შემოდის დოკუმენტის წინასწარ და გაქვთ მისი გაცნობის საშუალება ფაქტობრივად ამ დოკუმენტიდან შინაარსის გამოტანა გიჭირთ რა ხდება ქალბატონო და ფაქტობრივად ყველა საკრებულოს ხდომაზე ერთი და იგივე საკითხი რატომ არის ხოლმე დღის წესრიგში ეს არის არა სერიოზული დამოკიდებულება საკრებულოს და საკრებულოს ხდომის მიმართ. მე იძულებული ვარ ერთ ხდომაზე ჩავატარო ტრენინგი და გავაცნო საკრებულოს აპარატს და გამგეობასაც წესდება. Საკრებულოს წესდება, სადაც კარგად არის განმარტებული ხდომა როგორ მზადდება. ხდომა შვიდ დღით ადრე უნდა დამირეკონ, უნდა მივიდე, ავიღო საკითხები შვიდ დღის განმავლობაში მე უნდა მქონდეს საშუალება. ეს ვამბობ თუ ხდომა არის დაგეგმილი. არ ვამბობ ხდომა რომელიც სახელდახელოთ არის მოწეული, ისეთი როგორიც გაიმართა წინა იმაზე. ბოლო საკრებულოს ხდომაზე. 7 დღით ადრე მე უნდა მქონდეს საშუალება ვიმუშაო, შევხვდე ხალხს და მივიტანო ხალხის აზრი იმ საკრებულოს ხდომაზე. არავის არ აინტერესებს, მე ვარ დეპუტატი, რომელიც ჩემს სურს უკან დგას მოსახლეობა და ხალხის აზრი ფაქტიურად მე ვერ მოვახერხე მიმეტანა საკრებულოს ხდომაზე, იმიტომ რომ არა მაქვს მაგისი დრო. მივდივარ, აი, ნებისმიერ დროს წინ კარგ შემთხვევაში წინა დღეს მირეკავენ რომ მობძანდით კომისიის ხდომა მერე
biuros xdoma, mibmuli im tsamsi, an ertat tardeba komisiis da biuros xdoma da gavdivar tsagrebulos xdomaze. Batonu gura merti tsutit da nu ikats qolaze kai shemtkhovashia ro tu tsina dges momtses sakitkhebi gantsakhiluelat. Me me avghnishne ro me var ekonomisti, magram arts iseti donis ekonomisti ara var ro ert dgeshi gaviaro es sakitkhebi da qolaferze gavaketo komentari da qolaferi gaviazro da chem saceul khels kondes ragatsa pasukhizgvebloba tavisi tsonis pasukhizgvebloba shesabamisat ekhla rats iqo bolos qdoba da amis mere chven davafiksirat da amas khelmozertat chevitat tkens gamoitanet ertkhel da dadet deputatebi romlebits khshira datsdenen qdobas sekrebulos qdomebs tu me ertit tkvenci qavi khaltotne maka amsi me navula dara ru pasukhizgveblo adamiani magra me gamachnia taumoqvareoba da tu me ver vigrzeni chemi qopnis azri im qdomaze ar mival imtoro azri ara და ბოლოს ხდომასთან დაკავშირებით თვითონ ამოხდა. ბოლოს ხდომაზე კი ბოლოს ხდომასთან ბიურო არა მე ვიტყვი ბათქმევინო შეიძლება საშუალებას რა ბიუროს ხდომაზე განხილეთ საკითხი სადაც ბიუჯეტი აი ბოლო ბიუჯეტი იყო ციფრი რომელიღაცა ციფრი და შემდგომ გამოვიდა ხდომაზე როცა ვიჯექითა ვკითხულობდით იქ იჯდა იყო სხვა ციფრი და ეს იყო 80000 როგორც აგუცნეს და მე მესმის რომ ეს როცა მუშაობ ასეთი რამეები ხდება 80000 ჩამოვიდა რაღაცის ხარჯზე წინა დღეს 800-ზე 9-11 12 არა აქვს მნიშვნელობა. ძალიან კარგი იყო თუ იფიქრებდნენ ჩვენს პატრიმოყარეობაზე, ჩვენ თავმოყარეობაზე და ჩვენს ღირსებაზე და დარეკავდნენ და დილას გვეტყოდნენ რომ იცით ქალბატონებო დეპუტატებო ბიუროს წევრობო ეს 80000 დაგვემატა და იმის გულისთვის რომ ხალხი აღარ ვაწვალოთ არ ჩამოვიყვანოთ და კიდევ ახალი ხელახალი ხდომა 80000-ის გულისთვის არ მოვიწვიოთ ამისთვის მოდით ეს 80000 დავამატოთ გავაკეთოთ ბიუროს ხდომის ოქმი და გავიტანოთ ხდომაზე საკითხი ეს არის სერიოზული კანონდარღვევა როდესაც ხდომაზე გადიხარ ბიუროს ხდომის ოქმის გარეშე და როდესაც ციფრია ნუ ეს კრიმინალია როცა ციფრი არის შეცვლილი და ამაზე არიცის ბიუროს წევრმა რომელიც ესწრებოდა ხდომას ძალიან საინტერესო რა მოხდა მოდი ჯერ ზოგადად ამ კონკრეტული ხდომიდან რო დავიწყოთ ბატონო კონკრეტული ხდომიდან ეს როდესაც მოხდა ცვლილება მოხდა რომ ეს მოვიდა უკვე სამუშაო საათები დამთავრებული იყო როდესაც უკვე სამუშაოებში აისახა ეს თანხა და მეწოდა ეს თანხა საფინანსო სამსახურს, საფინანსო სამსახურმა შეატყობინა წაკრებულოს და მათ უკვე რა თქმა უნდა ეცნობებინათ, რომ ამ ციფრთან მიმართებაში ან ეყარათ კენჭი 80000 ლარის გარეშე, ან 80000 ლარის ჩატვი. ეს აქ ევროპის ვერ ხედავ მან გაუთლეს, შეიძლება ბატონ ქვეს და ამ შეიძლება ქალბატონ მაგამ დააგვიანა და არ იყო ეს ისე, თორემ ეს იყო ჩვეულებრივი პროცედურული საკითხი, შეეძლოთ მათ ეყარათ კენჭი 80000 ლარის გარეშე და მიეღოთის გადაწყვეტილება რომ კი ბატონო შემდეგის ხდომისათვის და ან კიდე 80000 ლარი ჩატვლი. ეს არ იყო დამალული, ეს არ იყო დაპორი პერიქით ეს თანხა. კი ბატონო, ეს რაც შეეხება ბოლოს ხდომას, მაგრამ ზოგადად ქალბატონმა გააცხადეს რომ ზოგადად ეხა რა ხდომებზე მისი ჯდომის არს და აზრს და მუდმივად ოპოზიციის რაც საერთოდ დეპუტატები მე ძალიან დაკავებული ხალხია, იმიტომ რომ მათ ღმერთ მაგას რომ იმიტომ კარგი დეპუტატები რომელსაც მუშაობენ სხვადასხვა სამსახურებში, აქვთ წვდომა სხვადასხვა ორგანოებიდან და აქედან გამომდინარე შესაძლებელია მათ გვიან მიიღონ ინფორმაცია მიდის დროულად. დიახ, მაგრამ მომსადებელი დოკუმენტების შესახებ პრეზია ის თითქმის ყველა ხდომაზე ბატონო გრამიტია ეს გამოწვეული. არის კადრების პრობლემა ხომ არ გვაქვს? კვალიფიციური კადრების პრობლემა. ან რატომ ვჩქარობთ ხომ შეიძლება რომ მოესწროს მის არის საკითხები რომლებიც არის საკითხები რომლებიც პროცედურების დაცვის ხდომაზე გადა. პროცედურული საკითხები დაცვით შედის, მაგრამ არის საკითხები რომელიც დაცდას არის. ხო, არის საკითხი, როდესაც ბიუჯეტში ცვლილება ხდება, ხო, სხვადასხვა ან თანხა ჩამოირიცხან თანხა დამატებით, რომ ჩვენ იცით, რომ შეზღუდული ვართ, ხო, გვაქვს რამოდენიმე თვე სამუშაო ნორმალური სამუშაო პროცესი, მე თუ დაგვიგვიანდება ეს უკვე მე არ ანუ შედარებით უკვე რთულ მდგომარეობაში მეტეოროლოგიურ პირობებში გვიწევს ამ სამუშაოებს და ამიტომ მაქსიმალურად იცით თქვენ, რომ სატენდერო პროცედურები საკმაოდ გაწერილი პერიოდია 20-21 დღე, ეს არის 2-3 კვირამდე უკვე დაუსტებას ხელშეკრულების წარმოდგენას ჩათვალეთ 45 დღე მეაქვს მარტო სატენდერო პროცედურებს.
Ძალიან დიდი საქმე, რომ მოსახლეობისთვის ეს იქნება ძალიან დიდი შეროვათი, რომელსაც უკვე შემდგომით იგრძნობს, რომ ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც განხორციელდება და რომელიც აი ამ გაზრდილ ბიუჯეტი მოუტანს თემის მუნიციპალიტეტს, სადაც ეს იქნება ძალიან დიდი ნახტომი მუნიციპალურ განვითარებისთვის. კი ბატონო, დიდი მადლობა, როგორც მოვისმინეთ, სწორედ შემდგომით უნდა იგრძნოს ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა ბიუჯეტის სიკეთე, შემდგომით არჩევნებიც გველოდება ჩვენ. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობდით ახალციხის თემის გაზრდილი ბიუჯეტის და ასევე დაჩქარებული წესით ახალციხის თემში ჩატარებული საკრებულოს ხდომების შესახებ. ჩვენთან ერთად სტუდიაში იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე გურამ მელიქიძე და ასევე დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან მაკოსტაძე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ მზად იყავით და უპასუხეთ ჩვენს შეკითხვებს. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ, რომ გვიყურეთ. ნახვამდის.